ამ წუხაროდ ქართულ პოპულაციაში ცოტა იშვიათად ხვდებით ხოლმე აი ამ სწრაფი ზრდის პრობლემას. უფრო შეფერხების პრობლემა გვაქვს. როგორც წესი ჩვენ სიმაღლეს განსაზღვრავს 60-დან 80%-ამდე ჩვენი გენეტიკა. შემდეგ მოდის კვება და შემდეგი საკითხია ჩვენი ცხოვრების წესი. თუ აი ამ ყველაფრის თანხვედრის შემდეგ ჩვენ ვიღებთ მოდის პაციენტი, არ აქვს მნიშვნელობა სწრაფად იზრდება თუ ნელა იზრდება და დასახული გრაფიკიდან მეტნაკლებად როცა ამოვარდება, უკვე იწვევს რაღაცა შფოთვებს და ექიმი ყოველთვის მზად არის გაარკვიოს რა ხდება. ეს არის უბრალოდ მისი ნორმა, რომელიც შეიძლება ესეც იყოს, თუ რაიმე პათოლოგიასთან გვაქვს საქმე და რაღაც ისე არ მიდის, როგორც საჭირო არის. პირველ რიგში ვუშვებ ენდოკრინოლოგთან, რომ მან გაარკვიოს, რაიმე ენდოკრინული პრობლემა ხომ არ არის, რაც მისი ზრდის დაჩქარებას ან შენელებას იწვევს.